როგორ შევაყვაროთ ადამიანებს ბიბლია, როგორ მივიტანოთ ღვთის სიტყვა საზოგადოებამდე. ამ და სხვა აქტუალურ თემებზე საქართველოს საპატრიარქოში იმსჯელეს. Შეხვედრა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში შედგა. ღონისძიების მონაწილეებს თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგი გიორგი გვასალია ესაუბრა. მოხსენებელმა ღვთისმსახურების შეკითხვებსაც უპასუხა. Შეხვედრას საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და აღნიშნული განყოფილების სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, დღეს უმთავრესი სასულიერო პირებსა და მრევლს შორის კომუნიკაციაა. Ამ მიმართულებით კი აუცილებელია თანამედროვე გამოწვევების გათვალისწინება. Აღსანიშნავია, რომ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში მსგავსი ტიპის ღონისძიებები პერმანენტულად იმართება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეკლესიის მისია ეს არის ადამიანების მიყვანა ღმერთთან, მაგრამ მიყვანა ერთადერთი საშუალებით, ქადაგებით, მისიონერობით. ქრისტეს დამოწმებით და ეს შესაძლებელი ხდება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ გვეცოდინება, რაც გვეუბნება ღმერთი თავის გამოცხადებაში, ანუ ბიბლიით. ბიბლიის უცოდინრობა და მის მაგივრად რაღაცა საღვთისმეტყველო, მის წინ რაღაც საღვთისმეტყველო მეცნიერებებზე საუბარი აპრიორი ჩვენ გვაცილებს იმ ერთობას, რომელი ერთობისაკენაც მოგვიწოდა ღმერთმა. აი, მახსენდება ეკლესიის ისტორიაში, როდესაც თქვათ ერეტიკოსები და მართლმადიდებლები დაუბნენ ორივე წმინდა წერილს ეყრდნობა, ორივე წმინდა წერილი მოყავს, ასე ვთქვათ, თავიანთი მოსაზრების გასამართლებლად. მაგრამ ერთს ასე ესმის წმინდა წერილი, მეორე სხვანაირად ესმის. აი, პრობლემა ამაშია. მართლმადიდებლურ ეკლესიას ყოველთვის ესმოდა ის, რაც უთხრა ღმერთმა და რაც დაუწერა ბიბლიაში, ხოლო ერეტიკული აზროვნება სწორედ აი ამ მოსმენას, ამ გააზრებას გაურბის და თავის რაღაც წარმოდგენებით გვთავაზობს რაღაც ღმერთთან ურთიერთობას. ამიტომ არსებითად მნიშვნელოვანია ბიბლიის საფუძვლიანი კარგი ცოდნა იმისათვის, რომ ეკლესიამ თავისი მიზანი, მისიონერობა ბოლომდე განახორციელოს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საკომუნიკაციო ენა ეკლესიის წევრებს შორის იქნებიან, ეს სასულიერო პირები თუ მრევლის წევრები თუ ახალგაზრდა პატარა ქრისტიანები, ბავშვები, რომლებიც იზრდებიან და ეხლა იდგამენ ფეხს, როგორც ქრისტიანი მოღვაწეები ეკლესიის წიაღში ფეხს, აი მათთვის გასაგებენაზე და რაც შეიძლება მარტივი და ესეთი ადვილად თანამედროვე ენით გაშინაარსებულად გადაიცეს ის საეკლესიო სიმართლე, ის მაცხონებელი ჭეშმარიტება, რომელსაც ქრისტიანული ეკლესია, ქრისტეს ეკლესია გვასწავლის. აქედან გამომდინარე საქართველოს საპატრიარქო კვლავაც აგრძელებს ზრუნვას საკუთარი წევრების განათლებისათვის და დღეს მცხეთა თბილისის ეპარქიის სამღვდელოების ნაწილი დაესწრო სწორედ ერთ-ერთ ასეთ შეხვედრა სემინარს, ერთგვარ ტრენინგს, როდესაც ბატონი გიორგის მხრიდან, რისთვისაც მას დიდ მადლობას უხდით, მოხდა ერთგვარი ლექცია სემინარის ჩატარება ჩვენი სასულიერო პირებისათვის. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს დღეს საურთიერთობო ენა მოძღვარსა და მრევლს შორის, მრევლის წევრებს შორის და როგორ შეიძლება, რომ გასაგებ ენაზე იქნეს მიტანილი დღევანდელი მოზარდებისათვის ის სახარების სიმართლე, რომელსაც ყავლი არ გაზდის არასოდეს და რომლის გარეშეც ქრისტიანის ცხოვრება წარმოუდგენელია. უპირველეს ყოვლისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ საზოგადოების ისტორიის მანძილზე, ზოგადად კაცობრიობის ისტორიის მანძილზე, საზოგადოების აზროვნება ყოველთვის იცვლებოდა და ყოველთვის საჭირო იყო თანამედროვე ენაზე ღვთისმეტყველების გადმოტანა და ბიბლიური შინაარსის გაგება საზოგადოებისთვის. ამიტომ დღესაც აუცილებელია, რომ მოწურებმაც, მათ შორის თეოლოგებმა, ყველამ რაღაცა მოახდინოთ ადაპტაცია თანამედროვე საზოგადოების ენაზე და მით უმეტეს აუცილებელია, რომ მსგავსი ინფორმაცია მიიღოთ ისეთი პირებისგან, ვისაც უშუალოდ აქვს კონტაქტი ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან და ასე შემდეგ. და დღევანდელი ლექციაც ამის გამომხატველი იყო და მადლობა უპირველეს ყოვლისა ბატონ გიორგის ამ ლექციისთვის და ჩვენც შევესწრებით, რომ რაღაცა მოვახდინოთ ერთგვარი ადაპტაცია იმისთვის, რომ ბიბლია უპირველეს ყოვლისა მივიდეს საზოგადოებასთან ისეთი სახით, როგორი სახითაც
შეიძლება გადაეცეს თანამედროვე საზოგადოებას. მთავარი რაც ამ ასე ვთქვათ ტრენინგებში თანამედროვე სიტყვა რო ვიხმაროთ არის ის რომ ჩვენ ვსწავლობთ უფრო უკეთეს კომუნიკაცია ჩვენს მრევლთან და საქრისტიანოსთან. ჩვენ ხშირად შეიძლება სასულიერო პირებს დაგვავიწყდეს რომ ჩვენ ვესაუბრებით ფართო საზოგადოებას. არის ძალიან ბევრი ინსტრუმენტი, ძალიან ბევრი საკომუნიკაციო მეთოდი და ზოგადად ისეთი ნიუანსი რაც შეიძლება სასულიერო პირს უბრალოდ გამორჩეს ან დროს ფეხი ვერ აუწყოს. ამიტომაც ეს ტრენინგები სწავლებები გადამზადება მუდმივად ეს მარტო მღვდლების მიმართ არ არის რა თქმა უნდა ყველა სფეროში არსებობს იმისთვის რომ პროფესიონალიზმი რომ თუ შეიძლება ესე ითქვას უფრო წინ წავიდეს და არ დავშვით რაღაცა თქვათ 90-იანების ან 80-იანების ან თუ უნდა უფრო წინა პერიოდის ძოდნაზე და გადმოცემის ზონაზე იმიტომ რომ შეიძლება ისე და ისე რაღაც ვიცოდეთ ჩვენ მაგრამ ეს გადამზადება ჩვენ ამ ცოდნის რეალიზების უკეთეს საშუალებას გვაძლევს რაშიც გვეხმარება დღეს დაგვეხმარა ბატონი გიორგი გვასალია და ასევე გვეხმარებიან სხვა სპეციალისტები სხვადასხვა სფეროში და მოსახლეობის ძირითადი მოთხოვნა არის სწორედ ის რომ სასულიერო პირებმა უკეთესი კომუნიკაცია დავამყაროთ მოსახლეობასთან და ჩვენ ვთვლით ამას რომ გავაკეთოთ მაქსიმალურად კარგად. საზოგადოების ერთ-ერთი სამსახური შეიქმნა ტრენინგ ჯგუფი იმისათვის რომ ადამიანები ჩვენ სასულიერო პირები იგი გამოწვევების წინაშე ვდგავართ და ადამიანს ჭირდება თვითგანვითარება. შეიძლება ადამიანი რაღაც სფეროში განვითარებული იყოს და თვითნასწავლი და ამის საპასუხოდ მრევლთან ყოველდღიური შეხება გვაქვს და აუცილებლად ჭირდება მათ რაღაც ახალი რომ ჩვენ ვაჩვენოთ და ვასწავლოთ. ამიტომ მოვიწვიეთ პროფესორ მასწავლებლები რომ მათ თანამედროვე ეპოქაში, დღევანდელ თანამედროვე ეპოქაში შეუცვალოთ მათთვის რაღაცა ახლად დავანახოთ ბიბლია. ზოგადად ბიბლია რა თქმა უნდა უცვალებელი და ქრისტიანი ცხოვრებაში წმინდა წერილი არის განსაკუთრებულად აი პირველი ნაბიჯი, როცა და ეკლესიაში შეაბიჯოს. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ თანამედროვე ენაზე გავაგებინოთ ეს ყველაფერი და ამიტომ ვიკრიბებით ყოველკვირეულად სასულიერო პირები რომ ეს ყველაფერი იმ ადამიანებისთვის შევძლოთ რომ გვერდში დაუდგეთ და დაუხმაროთ ადვილად გავაგებინოთ წმინდა წერილი. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 2 ნოემბერს წმინდა გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის ხსენების დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა ღირსი მამა გაბრიელის ლუსკუმასთან წმინდანისადმი საведრებელი პარაკლისი აღასრულა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ კი მრავალ დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. სახელთა მამისა კადოძისა და სულესაც მისა. ჩვენ თან არს მე არს და ყველას გილოცოთ მამა გაბრიელის სენების დღეს მერთვა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. ევანგელ სახარებაში ჩვენ მოვისმინეთ უფალი გვეუბნება. ვისაც გინდა წონება აღიღე ჯვარი თვისი და შემომიდე ქმე. აი აქ თავი არის სიტყვა ჯვარი ჩვენი უნდა ვიღოთ. არა სხვისი ცხოვრებით უნდა ვცხოვროდეთ, არამედ ყველას გვაქვს ჩვენი ჯვარი. სხვადასხვა სახის ვიღაცას აქვს ნიჭი მოწყალებისა, ვიღაცას მოწვისა, ვიღაცას მარხვისა, ვიღაცას მოთმინებისა, ვიღაცას გული გონიერი, ვიღაცას ჯანმრთელობით შეიძლება ადიდო ღმერთი. ამიტომ როგორ უნდა გავიგოთ რომელი არის ჩვენი ჯვარი? აი ამაზეც არის პასუხი სახარებაში. უფალი არის ღმერთი, ვინც თესავს უფლის სიტყვას და ნაყოფი გამოვა მარტო კეთილი და სუფთა გულიდან. აი ეს არის ერთადერთი გზა, გაწმინდოთ ჩვენი გული და გავიგოთ სად არის ჩვენი ჯვარი. და ამ დროს შეიძლება უფალს დაუბრუნოთ ზოგი 70, ზოგი 80, ზოგი 100 ტალანტი. ასეთი არის მამა გაბრიელი. აი ნახეთ, ქრისტიანი, ჩვეულებრივი ბერი, ბერე დემსახური. ძალიან ბევრი არის ასეთი დღესაც წირვაზე. მაგრამ ნახეთ, დღესასწაულზე სავსე არის ხალხი, ზოგი უკრაინიდან, კიევიდან, ზოგი საბერძნეთიდან, ზოგი ბულგარეთიდან, ზოგჯერ ზოგი მოვიდა ამერიკიდან, გერმანიიდან. რატომ? იმიტომ რომ მადლი არის. მადლსა გრძნობს ადამიანის
გული სული და მოვდივართ აქ, რათა ვისწავლოთ, განგვიწმინდოთ ჩვენი სული, ჩვენი გული, დავიღოთ ჯვარი და მივიდეთ უფალთან. და უფალი დღევანდელ სახარებაშიც გვეუბნება, რომ მოდით ჩვენთან მაშურალი და ტვირთ მძიმელი, მე განგისვენო თქვენ. Ара сваган онда ведзебот нугеш арамет уфалтан мертма даглоцот гагахаро да мама габриэлис лоцвит шетхдес эс пандемия твен иqavi джамтелни сулиерат хорциелат виза визе твен лоцулот мертма далоцос из адамянеби да даамшвидос гахарос гамтлиано сакартвело да гадарчинос срулят сакристиано велас глоц დიდი მადლობა დედა იღუმენია ქეთევანს, დედებს, დიდი მადლობა мама ლაზარეს, საძმოს წმინდისამის მონასტრისა, მრავალი мама გაბრიელის სენების დღე და მე როგორც სოხუმელი ერთი ლოცვა მაქვს. შემდეგი დღესასწაული мама გაბრიელისა სამაჩაბლოში და სოხუმში. შვიდობით ჩვენ ძმებთან, აფხაზებთან, ოსებთან, ერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ გაგაძლიერებთ. ტაძარში შეკრებილებს დღესასწაული მიულოცა და ღირსი мама გაბრიელის სულიერ ღვაწლზე ისაუბრა წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა რევას სიხარულიძემ. პირველი დაუმთავრესი რაც მე გონებაში მომდევს მომდის мама გაბრიელის შესახებ, ეს არის მისი ენით გამოუთქმელი და გონებით მიუწვდომელი სიყვარული ღვთის მიმართ და მოყვასის მიმართ. ეს სიყვარული ძალიან სხვანაირად გამოიხატებოდა ხოლმე ჩვენთვის. ზოგჯერ ისეთი მრისხანება ქონდა, რომ ჩვენთვის გაუგებარი იყო, მაგრამ გავიდოდა რაღაც პერიოდი და მიხვდებოდ, რომ ეს მრისხანება ჩვენივე სული ცხონებისთვის იყო. ზოგჯერ ისეთი სიყვარული მინდა ერთი შემთხვევა მოგიყვეთ. ცხონებული დედაჩემი და მამაჩემი დღესასწაულზე ქირაობდნენ ხოლმე ავტობუსს და მრევლი დაყავდა წმინდა ადგილებში, ეს ბოდბე იყო, ალავერდი იყო თუ და ერთხელაც დაიქირავა უაზირუა ორქიდიანი და мама გაბრიელიც წამოყვა გერის წმინდა გიორგში. ამჟამად გერის წმინდა გიორგი ცხინვალის რაიონშია და ოკუპირებული ამჟამად. ძლივს ავედით ამ ტაძარში და რო შევედით ტაძარში, რაღაც არ მოგვეწონა, იმიტომ რომ იქ თრალი ხალხი იყვნენ, ზოგი სიგარეტს ეწეოდა ტაძარში, იქ იყო საკლავები, ზოგი სისხლიანი ხორცი და мама გაბრიელი რო შევიდა, ისე დაშჭექა, ყველას შიში ზარმა დაგცა, რომ ეხლა ან არ დაგხოცოს ამ ხალხმა, ყველა ვიფიქრეთ, მე ბავშვი ვიყავი სკოლის მოწაფე მაშინ. ისეთი შეუპოვარი ქადაგებას თქვა და ხალხს აუხსნა იქ ყოფ ხალხს, რომ ღვთის ტაძარში ესე არ უნდა მოქცეულიყვნენ. და ეს ქადაგება იყო ძალიან დიდი მრისხანებით. მაგრამ რაც დრო გადიოდა მისი ქადაგება, სულ უფრო და უფრო სიტვოთი სიყვარულით გადადიოდა აი ამ ფონში და ბოლოს ისეთი სიტვოთი და სიყვარული დაამთავრა, რომ ყველა ცრემლი ჰქონდა თვალებზე და ყველა თხოვდა, რომ мамаო დაგლოცე, мамаო ჩვენთან წამოდის უფრაზე. აი ესეთი მრისხანების შემდგომ ხალხი უცბად შეიცვლებოდა და უცბად რაღაცნაირად ღვთისთვის მისაღები ხდებოდა. ნამდვილად დიდი სიყვარულის მატარებელი იყო ჩვენი мама გაბრიელი. ჩვენ ადრე ამას ვერ ვაფიქსირებდით. ბევრი თქვენთაგანი პირადად იცნობდა და ალბათ დამეთანხმებით. მე მახსენდება კიდევ ერთი მაგალითი. სკოლის მოწაფე ვიყავი და ხშირად დავდიოდი мама გაბრიელის სახლში. ადრე 5 დეკემბრის ქუჩა იყო და ეხლა გაბრიელ ბერის ქუჩა ჰქვია. ზამთარი იყო და რო შევედი мама გაბრიელი წმინდავდა ხატს და საოცარი ნათელი ქონდა, უცნაური. რეზო, იცი რა მოხდაო დღესაო? და გამიკვირდა და
შევეკითხე მამაო რა მოხდა მეთქი? აიო დღესაო რომ გავიღვიძე უცბად გავიქეციო, უცბად გავიქეციო და ვინმეს რო ეკითხა სადგარ ვიხარ ვერ უპასუხებდიო და გავიქეცი იქ მტკვრის ნაპირას ნაგავსაყრელი იყო და იქ დილას აი ეს სატვირთოები ცლიდნენ ნაგავს და გარბის თურმე მამა გაბრიელი და ხედავს რომ ერთი სატვირთო ცლის ნაგავს და გარბის აი ამ სატვირთოსკენ ჩამოშვავდა ერთი ნაწილი მეორე და უცბად ღვთისმშობლის ხატი დაინახა დასტაცა ხელი აიღო და წამოვიდა მერე უფრო ბევრი ნაგავი და გამოშვავდა გადაყრილი ყოფილა ეს ხატი გადაგდებული და ერთი წამით რომ დამეგვიანებინაო მე ამ ხატსაო ვერ ვიპოვიდიო გახარებული იყო განათებული ქონდა სახე რაღაც უცნაური ღვთაებრივი ნათელი და აპრიალებდა საოცრად ოქროსპერანგიანი ხატი იყო რაღაც საოცრად ლამაზი ღვთისმშობელი მე მაშინ ამას ყურადღება არ მივაქციე მაგრამ ამ გადასახედიდან ალბათ ყველა მიხვდებით რომ ამ ადამიანს საოცრად დიდი მადლი ჰქონდა და საოცრად დიდი სულიერება რომ მას პირდაპირ ჰქონდა კავშირი სული წმინდის მადლით უფალთან აი როგორც საქმე მოციქულთა შირვა სულმან რქვა მე წარვე და წარვიდა ქვამა მოვე და მოვიდა აი ეს ურთიერთობა თითქმის დიალოგის ფარგლებში აი ესეთი ურთიერთობა ჰქონდა უფალთან мама გაბრიელს თორე აბა წარმოიდგინე თითოეული თქვენთაგანი უცბად დილით ზამთარში ჩაუცმელი თავზე დაუხურელი უცბად გაიქცეოდით სადმე რა თქმა უნდა არ გაიქცეოდით ვინმეს რო ეკითხა სადგარ ვიხართ ვერ უპასუხებდით გარბის ანაგვეზე რა უნდა არიცის მაგრამ მირბის აიქითკენ სადაც სატვირთო იცლება და აი როდესაც დაინახა ღვთისმშობლის ხატი აი ზუსტად იმ წამს დასტაცა ხელი და ერთი წამით რო დაეგვიანებინა ალბათ იმ ხატს ვეღარ იპოვიდა ჩვენ მაშინ ვერ ვაფიქსირები თუ რაოდენ დიდი სულიერი мама ყვავდა ვერ ვაფიქსირებდი ალბათ მეური თქვენთაგანი დამეთანხმება ზოგჯერ ისე არაადეკვატური ქმედებები ქონდა მაგრამ ის რომ უაღრესად თავდადებული იყო უფლის მიმართ ალბათ ყველა დამეთანხმებით მაგრამ ის რომ საოცარი სიყვარული ქონდა მოყვასის მიმართ ალბათ ყველა დამეთანხმებით მე მახსოვს ხშირად მე მქონდა ბედნიერება რომ ხშირად მანქანით ვიტარებია და უცბად გააჩერე რეზო გააჩერე მე გამიკვირდებოდა აბა რა რატო უნდა გავაჩერო და გადმოვიდოდა და დაუნახია სადღაც ლოთი ადამიანი რომელიც წევს იქ და ვერ ლაპარაკობს და აბა ძმაო როგორ ახარ და რა ქვია სახელი საცხოვრობ ის ვერ ლაპარაკობ და ისე მთვრალი იყო და სანამ არ მიაქცევდა ყურადღებას სანამ არ გამოკითხავდა სახში არ მიიყვანდა რაც კი ფული ქონდა სულ დაუტოვებდა მანამ არ მოეშვებოდა ხანდახან მიფიქრია კაცო რა უნდა ამ ხალხისგან მეთქი მაგრამ ეხლა ხვდები რომ მისთვის ყველა ეს მაცხოვარი იყო აი ესე დიდი წმინდა мама ბრძანდება ჩვენი мама გაბრიელი საოცარი დიდი სიყვარულის მატარებელი დღესდღეობით ჩვენ რაც გვაკლია საქართველოში ეს სიყვარული და მეტო არის ესე პოლარიზებული საზოგადოება დაყოფილი დაქსაქსული მიტომ ხდება რომ ესე სიძულვილის ენით საუბრობენ ამ დროს უფალი არ არის ჩვენთან საკმარისია ჩვენ ურთიერთ მიმტევებლობა ურთიერთ სიყვარული გამოვიჩინოთ რომ უფალი აუცილებლად მოვა ჩვენთან ღმერთმა ინებოს რომ აი ამ სიყვარულის მადლით რა სიყვარულის მადლიც ჰქონდა мама გაბრიელს აღსებულიყო მთელი საქართველო და მერწმუნეთ რომ საქართველო გაფრთხინდება ამინ ჩვენთან არის ღმერთი. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს ღირს мама გაბრიელს ავედრებდნენ. მთელს ქართველ ერთ და სრულიად საქრისტიანოს ულოცავ мама გაბრიელის ხსენებას
აი ზუსტად 26 წლის წინ ის დღევანდელ დღეს არ გახვდის წინაშე და როგორც ამცხოვრებაში ყველას ეხმარებოდა და ყველა ჩაგრულის და ანჯულის და ავანტყოფის დამხმარე იყო და მაკურნებელი მით უმეტეს ეს დღეს კიდევ უფრო ცხადი არის და ჩვენ ხედავთ რომ აი სხვადასხვა ქვეყნებიდან დღეს უამრავი მორწმუნე არის ჩამოსული დღევანდელი დღის მოსალოცა და კურნების და შეწევნის მისაღებად მისი მეოხებით და ძალიან გახარებულები ვართ ყველანი მეუფერ გრიგოლმა წირვა აღავლინა და პარაკლისის იქნა გადახდილი და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისთვის და ყველას მეოხი და მფარველი ყოფილიყოს мама გაბრიელი ჩვენ თითქოს ძალიან ახლოს არის ჩვენთან თითქოს არა ალბათ რეალურად იმიტომ რომ ჩვენი ეპოქის წმინდანი არის და ყველაზე მეტად ალბათ ჩვენზე შეტკივა გული რადგანაც დღეს ძალიან დიდი განსაცდელები არის ჩვენს ქვეყანაში სრულიად სოფლიოში და ყველაზე მეტად სწორედ წმინდანების ლოცვა შეგვეწევა. მთელ საქართველოს გილოცავთ ამ უდიდეს დღესასწაულს. და აი რატო განაც ასე გაბრიელი ამერიკიდან მთელ მსოფლიოდან რატო ჩამოდია მისანახავად და მადლის მისაღებად. იმიტომ რომ ის იყო აღმსარებელი ძველ დროში, როცა ახლა საბჭოთა კავშირის დროს რწმენა სად იყო? ეგ მედგრად იყო. მაგრად იყო სარწმუნოებაში, სული წმინდის მადლით იყო. აი ამას უსურვებ ყველას, რომ თავარია რწმენა, მაგარი რწმენა, მართმადიდებლობას არ გადაუხვიოთ, ხალხნო, არ გადაუხვიოთ. ეს არის ჩვენი საუნჯი, ეს არის ჩვენი ყველაფერი. მეტი არაფერი არ გაგვაჩნია ცხოვრებაში. ეს არის ყველაზე დიდი უფალი, ჩვენი დედა ღვთისმშობელი, ჩვენი მართმადიდებლობა. ჩვენი წინაპრების დიდი დიდი რწმენა. აი შეგვეციოს უფალი და ჩვენი გაბრიელი. სრულიად საქართველოს ვულოცავ დღევანდელ დღეს мама გაბრიელის ხსენების დღეს. დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი ხალხი შეიკრება სიყვარულით, სიხარულით მოვიდნენ мама გაბრიელთან, ეზიარნენ ჯანმრთელობას, სიხარულს, ბედნიერებას, სიყვარულს უსურვებს სრულიად საქართველოს. ბედნიერი იყოს ყველა. სრულიად საქართველოს ვულოცავ დღევანდელ წმინდანი გაბრიელის დღეს ჩვენ უწმინდეს და უნეტარეს. პირადად ვიცნობდი мама გაბრიელს, მოვდიოდი მონასტერში და გლოცავდა და უყურებდით სიყვარულით მის ყოველ თითოეულ სიტყვას დიდი ფასი და დიდი ძალა ჰქონდა. ღირსი мама გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი ყველა ადამიანში ღვთიურ საწყისს ეძებდა. დრო დიდი წყალობა აღთისგან, დროში შეიძლება ადამიანი ცხონდეს და ამავე დროს წარწმუნდეს კიდეც, ამბობდა წმინდანი. თავად კი უფლისგან ბოძებულ დროს ყოველთვის მის სადიდებლად იყენებდა. ის ყველას სინანულისკენ მოუწოდებდა და ქადაგებდა, რომ გულით სინანული ყოველთვის მეტია ცრემლით სინანულზე. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა სინოდის 2012 წლის 20 დეკემბრის განჩინებით არქიმანდრიტი გაბრიელი ურგებაძე წმინდანთა დაში შეირაცხა და მას წმინდა გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი ეწოდა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ღირს мама გაბრიელს წელიწადში ორჯერ, 2 ნოემბერს მისი გარდაცვალების დღესა და 22 თებერვალს წმინდანის წმინდა ნაწილების აღმოყვანების დღეს მოიხსენიებს. ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ იოანეს 75 წელი შეუსრულდა. ამ თარიღთან დაკავშირებით ქუთაისში, გელათის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში ღონისძიება გაიმართა. შეხვედრას ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე, სხალთელი მთავარეპისკოპოსი სპირიდონი, პედაგოგები, სტუდენტები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვადასხვა ეპარქიიდან ჩასული სასულიერო და საერო პირები ესწრებოდნენ. მიტროპოლიტ იოანე სიმბილე მიულოცა უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ. მისალოცი წერილი შინაარსი დამსწრე საზოგადოებას გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა დეკანოზმა ირაკლი ახალაძემ გააცნო. მეუფე იოანე, პრიად გადაწყვეტილი, გონიერი, ძლიერი პიროვნება, პრინციპული და ამავე დროს მობიერი, მომთხოვნი, მაგრამ ამასთან მოსიყვარულე, სულიერი мама და წყებს თავარი. ასეთად იცნობენ მას ყველგან, სადაც კი ჰქონია ან აქვს ყვაწლი გაწეული თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში. გელათის მეცნიერებათა აკადემიაში, თბილისის წმინდა გიორგი და ექვთიმე მთაწმინდელების მართლმადიდებლურ სკოლასა და საქართველოს საპატრიარქოს განათლების სამსახურში, მცხეთა თბილისის რუსთავისა და ქუთაის გაენათის ეპარქიებში.
ცალკე უნდა აღინიშნოს მეუფეს მთარგმნელობითი საქმიანობა. მისი ხელმძღვანელობით თანამედროვე ქართულად გამოცემული მოსეს ხუთწიგნეულისა და ახალი აღთქმის ტექსტები. სიზუსტითა და ძველ ქართულთან სიახლოვითაა ნიშანდობილი და სრულიად გამორჩეული ადგილი უკავია ბიბლიის ტექსტის ახალ ქართულ თარგმანთა შორის. მისი ხელმძღვანელობით ასევე გამოიცემა გელათის მეცნიერებათა აკადემიის ჟურნალი და საღვთისმეტყველო ნაშრომები. თავისი ცხოვრება ეკლესიას მან კომუნისტური რეჟიმის პერიოდში დაუკავშირა. მეცნიერები ცნობილი ოჯახის წევრისათვის მაშინ ამ ნაბიჯის გადადგმა ადვილი არ იყო. დღეს კი იგი თავისი რწმენის, სიმტკიცის, შრომისა და სიყვარულის ნაყოფს იმკის. ღმერთმა დალოცოს მიტროპოლიტი იოანე და კვლავ დიდხანს ამსახუროს ღვთისა და სამშობლოს საკეთილდღეოდ. ღმერთმა დალოცოს ქუთაის გაენათის ეპარქია და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ღონისძიების მონაწილეებმა გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსისა და პრეზიდენტის მიტროპოლიტ იოანეს ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე ისაუბრეს. თითოეული მათგანი მღვდელმთავართან მუშაობის წლებს იხსენებდა და ეკლესიის წინაშე მის დიდ ამაკს უსვამდა ხაზს. თავ მეუფე იოანეს იუბილე 75 წლის იუბილეს მისი მოღვაწეობა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ეკლესიისთვის და ზოგადად და აი ეკლესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მეთვა მრავალჟამიერ მისცეს მას მრავალი წელი და მრავალჟამიერ მისი სიცოცხლე. ულოცავთ მის მაღალყოლადურ სამდელოსობას ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ ივანეს 75 წლის იუბილეს. უსურვებთ ჯანმრთელობას, დღეგრძელობას ძალიან საქართველოს დედაეკლესიისა და უფლის სადიდებლად. ძალიან დიდია მეუფის ღვაწლი, ძალიან დიდი, ეხა ვინც უკვე ათეული წლები ეკლესიაშია, მან იცის მეუფის ღვაწლის შესახებ. მეუფე ბრძანდებოდა საქართველოს დედაეკლესიის პროტოპრესვიტერი, ბრძანდებოდა თბილისის სასულიერო აკადემიის რექტორი და უამრავი ადამიანები აღზარდა ეკლესიაში, მართლმადიდებელი ადამიანები. Да, ძალიან ყველამ იცის მთელმა მოწმე საზოგადოებამ, რომელმა ქართველმა, რომ მეუფე არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მდემთავარი ორთოდოქსი მართლმადიდებელი და მე ჩვენ მიგვაჩნია, რომ როგორც ყოველთვის ჩვენი პატრიარქის გადაწყვეტილება, როგორც ყოველთვის ძალიან ბრძნული არის ის, რომ იყო ის, რომ მეუფე დადგინდა ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტად და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სიხარულია, იმიტომ რომ მეუფე ბრძანდება ერთ-ერთი დიდი მღვდელმთავარი ჩვენი დედაეკლესიის უწმიდესის ლოცვაკურთხევი და ულოცავთ მას. ულოცავთ, უსურვებთ დღეგრძელობას, ჯანმრთელობას, მრავალჟამიერ მის მეუფებას და გამოვითხოვთ მისგან ლოცვაკურთხევას. მეუფე იოანეს ღვაწლი განუზომლად დიდია უახლესი საქართველოს ეკლესიის ისტორიაში. მისი მოღვაწეობა მრავალმხრივია. იგი იყო წლების განმავლობაში თბილისის სასულიერო აკადემიის რექტორი, საქართველოს ეკლესიის პროტოპრესვიტერი. იგი ხელმძღვანელობს ბიბლიის წმინდა წერილის ახალ ქართულ ენაზე თარგმანთა ჯგუფს. იგი არის გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი და ამავდროულად პრეზიდენტი. და ასევე აი ორი წელია უკვე რაც უწმინდესი თავდაპირისის ლოცვაკურთხევით არის ქუთაისის გაენათის ეპარქიის მღვდელმთავარი და ეპარქიაში მოღვაწეობაც მრავალმხრივია და ძალიან ნაყოფიერი, რისთვისაც ჩვენ მადლიერი ვართ ღვთისა და უწმინდესის, რომ მოგვეცა საშუალება, რომ მეუფე იოანე იყოს ჩვენი მღვდელმთავარი და ულოცავთ აი ამ 75 წლის იუბილეს, უსურვებთ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და მადლობთ ღმერთს, რომ მისი ლოცვაკურთხევის ქვეშ ვიმყოფებით ჩვენ და მის გვერდით მიწევს მსახურება. მეუფის განმცხოვრებას თუ გადავხედავთ, მახსენდება სახარებისეული ერთი საოცარი სწავლება, რომელიც ზუსტად ესადაგება მეუფეს. ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღმრთისასა და სიმართლესა მისა, ყოველ ეგე შეგძინო თქვენ. სწორედ ამ სწავლებით, ამ ჯვრით იარა მეუფემ 75 წელი. მან თაობები აღზარდა. იგი იდგა
ქართული საეკლესიო გალობის აღორძინების, ქართული ხარწერის აღორძინების სათავეში. Და მისი ღვაწლი არის განუზომელი. თუმცა ჩვენ მოვილით მისგან ღვთისმშეწევნით კიდევ არაერთ გამარჯვებას უფლისავალ გზაზე და უფალმა ინებოს მრავალჟამიერ მისი სიცოცხლე, უფალმა ინებოს მისი სულიერი და ფიზიკური სიმთელე. დააგულოცე მეუფეო. გულითად ულოცა მეუფე იოანეს იუბილეს და უსურვებ ძალიან დიდ ხანს მოღვაწეობას, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მისი როლი და მისი მოღვაწეობა ქართული ეკლესიისათვის, ზოგადად ქართული სახელმწიფოსათვის და მაქვს პატივი თითქმის 20 წელიწადზე მეტია, რომ ვიცნობდები მას, მქონდეს მასთან ურთიერთობა და ძალიან ბევრი რაღაცა მომცა პიროვნულად მე მასთან ურთიერთობა და ძალიან მადლიერი ვარ ამისი და ძალიან მიხარია, რომ ესეთ მნიშვნელოვან ქალაქში, როგორც ქუთაისი, ესეთ მნიშვნელოვან ეპარქიაში ის მსახურობს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ფიქრობ, ბევრი მიზეზის გამო. Და იმედი მაქვს, რომ ეს დაეხმარება, რომ ქუთაისმა დაიბრუნოს ის და აღიდგინოს სრულად ის ისტორიული მისია, საგანმანათლებლო კულტურული სულიერების ცენტრის საქართველოს, რომელიც მას ყოველთვის ჰქონდა და მგონია, რომ ეს რაღაცნაირად მეუფე საქმოღვაწეობა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაღაც მეც ფესვები ამ ქალაქში მაქვს და რაღაცნაირად ეს ორმაგად მიხარია. ქუთათელგაენათელმა მიტროპოლიტმა იოანემ ღონისძიების მონაწილეებს გულითადი მილოცვისა და დაფასებისთვის მადლობა გადაუხადა. უმრავლესობა მადლობა შემოფალს. მადლიერ ვარ ჩვენი პატრიარქის. გამირჩია და სამძულ ხარში ამიყვანა მე და მისილთა კურთხევით უკვე წლებია მე მოღვაწეობ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში და თუ რაიმე წარმატებას მივახციე ხადია ეს პატრიარქის კურთხევით მისი პარველობით თუ მოწალებით, იმიტომ რომ მე თვითონ ვერ ვზრუნავდი, ვერ ხედავდი რა მერი თიმსახურებია ასეთ ყურადღებას მისგან და აი უკვე 40 წელია რაც ეკლესიის წიაღში ვარ. ეს ნახევარ ცხოვრება ცოტა მეტია. და იმდენ მოვახციე, არ ვიცი რა თქვა, მადლობის მეტი და ღვთის დიდების და ის ვიცი რომ ღვთისმსახურებაზე მეტი ამ ქვეყანაზე საქმე ადამიანს არ გააჩნია. თუ მას ესმის და შეუძლია თუ გაიგო საძრის ცხოვრებისა რა წოდებაში არის მოწოდებული ღვთისმიერ იქ თუ კეთილ ნაყოფს მოისხამს უფალი აღამაღლებს მას როგორც ფსალმში ნათქვამია ხო და ამ აღამაღლო რჩეული ერისად ჩემისაგან ღვთის ერისგან რჩეულნი მრავალნი არიან და ყველას თავისი ადგილი და აქ მოღვაწეობის და ღვთისა დიდებლად როგორც მოციქული პავლე ამბობს რომ ზოგი გამოირჩა 113 წელს დაადგინა ზოგი მოციქულად ზოგი მოძღვრად და სხვადასხვა ნიჭით დაჯილდოვდა ადამიანებმა და აი მადლობელი ვარ რომ ამ რიცხვში მეც ვარ და ჩემი სლავფლისაკენ დაიწყო მაშინ ჯერ კიდევ არ ვიყო მონათლული და უფალს თანდათან მოყავს ადამიანი ყველას თავისი გზა ქუფლისაკენ მაგრამ ნუ რა ნიფიქრო თვითონ მოდის უფალთან უფალს მოყავს ადამიანი და ეს გზა არის გზა გამოცდისა გამოშე სიყვარულისა ერთგულების რწმენისა მოღვაწეობის მოთმინებისა და შენდობისა და სიხარულის და ბედნიერების და მადლობის შეწირვისა. აი ეს გზა მე გავიარე და უფალი მადლობს კიდე დროშო გავაგზავნეს გზა. ესე იგი რა მისია მექნება მომავალში კიდე არის, მაგრამ მთავარი მისია არის ჯერ შენ განათლე თუ გინდა რომ სხვა განათლო. რაც შენ არ გაგაჩინე სხვას ვერ მისცემ. ამიტომ მადლის მოხეჭა ის ცოდნის გამოცდილების, რომელიც ხოვრის გამოცდილების მოხეჭა ჭირდება არამარტო პიროვნებას, არამედ მის გარშემო ყოფ ადამიანებს, როგორც
მეფე დავით მეფსალმუნი ამბობს უმანკონდე წრფელნი შემომიყეს მე რა დაგითმე შენ უფალო ანუ აირჩიე უფალი და უფალი მოიყვან შენ გარშემო ადამიანს რომ შეძებენ უფალს შენ უნდა მოიყვანო ისინი უფალთან აი ამ გზაზეთ გევარ ჩვენ ისა დიდი ბედნიერება და განსასწრებით ამ გზაზე აუცილებელია რომ შენ თვითონ დაინახო რომ შენით ვერ აღწევ თუ უფალი არ შეგეწია შენ ვერ შეძლებ და კიდევ ერთხელ მადლობა და დიდება უფალს და მე უსურვებდი რომ ქართველმა ერმა ერთად თლიანად აღიდინოს ეს თავის ისტორიული გზა გზა უფლისგან და გზა უფალთან ერთობაში ყოფნისა ეს მოგვიდა ჩვენ მშვიდობას, წარმატებას და დიდებას. ღონისძიების დასრულების შემდეგ ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა იოანემ გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ეზოში სიმბოლურად ცაცხვის ხე გარგო. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ იოანეს 75 წლის იუბილეს ვულოცავთ. ღვთაურ მთავარს ჯანმრთელობასა და დღეგრძელობას ვუსურვებთ.